აი მოვიდა კაცი და ჩახაც ძალიან ისე დაუდგა. ბიჭო, მე ეგრევე გამეცი რა მოგიწყდე თავი რა. მე ცოლი მყავს, ეს მაყურებენ ბიჭო. მავან, აი ადრიაკენა. აუ, სიამოვნებით ვნახავდი, რომ დას ხდებ და ილაპარაკოთ. მეგონა. გადაცემის წარმომდგენია ონლაინ სპორტული ჟურნალი ლიდერ სპორტი. ყველაფერი სპორტის შესახებ. არხის პარტნიორია პორტალი. ჯიბე გამივსეთ რა, სუპერი. ხო, თქვენ კიდე მაყურებლებს გეტყვით, რომ არხი გამოიწეროთ. სანამ ჯიბე გაივსება, არხზე არის გათამაშება, დატოვეთ კომენტარი ვიდეოზე, YouTube-ის ვიდეოზე და რენდომად ავარჩევთ ორ ადამიანს, რომელზეც გათამაშდება 100 ლიტრი პორტალის სუპერი, ანუ 50 ლიტრი. გაივსო? კარგია. მადლობა. არხი გამოიწერეთ, ვიდეო დაალაიქეთ და პორტალში ჩაასხით, წავედით. ბევრი წყლის დალევაზე ხო არ იყოს. თუ წყალი არ გვიჭირს საქართველოში. წყალი წყლის ქვეყანა ვართ. ჩვენია, ხო? წყლის ქვეყანაც ვართ და ყლის ქვეყანაც. ბევრი ყლია. ა, ხე კი. ექსპორტზე რო გავუშვათ. შეიძლება რამოდენიმეს გაშვება. რამოდენიმეს? აი, გამორჩეული. თითზე ჩამოსათვლელია. გამორჩეულები. გამოგვეხმაურეთ და ჩვენ გაგიშვებთ ექსპორტზე. ერთი ორი უკვე ვიცი შენ. აი ესე პოზიტიურად დაიწყო ჩვენი გადაცემა. შუა დღის პოზიტივი, გარეთ ძალიან კარგი ამინდია. ქოროს სახეზეც ეტყობა ამინდი. ფრჩხილებს სად იკეთებ? ფრჩხილებს ვიკეთებდი ვაშლიჯვარში ადრე, მაგრამ ჩემი პედიკურშა რა გადავიდა. ქვია იმას შილაკს იკეთებ? არ ვიკეთებ, გადავიდა ჩემი პედიკურშა და ნუ კაროჩე რა. მოდი პირდაპირ საქმეს შევუდგეთ და რა იყოს ჩელენჯი მართლა წყალი ხო არ იქნება? ჩელენჯი იყოს. რა გაგისწორდება? ნაბახუსებზე ვარ ცოტათი. მე ვიცი რაც გაგისწორდება მაშინ. ძალიან მარტივი ისეთი. ხინკალი. ხინკალი გამისწორდება. წვენიც აქვს, ხორციც არის. კი ბატონო. კაი, მაშინ ხინკალი ამოვიძახოთ. ორი ხინკალი თითო გაცინებაზე რა, დავითვლით ძმაო და ბოლოს რამდენი ხინკალიც დაგიგროვდება, იმდენს შეჭამ რა. დავაი. დაახლოებით მივხვდი. მე მეცინება, მაგრამ შევიკავე. მაგრამ საყვარელი წყვილი იყო წარმატებები ცხოვრებაში. უხინკლოთ ვართ ჯერჯერობით. მომღერალი ძალიან. შენმა სურვილმა დამრია თავი. ქართველია? აუ, მინდა რომ დავლიო ამასთან ერთად. შენ ძაღლები გევასება გიყვარს, ყავს თან. კი, ძალიან საყვარელია ეს. ძალიან მაგარი იყო, არა? ესე ჩავეხუტებოდი ეხა. მე რა მგონია, იცი, ეს ძაღლი იმას შვება მღერის და ის ყვება. ხო, ის კი არ აძლევს ბანს. ის ეხლა არა, წამყვანი ეს არის. ბანი არის და კი, კი, კი. ვიდეო გადაგვიღეო, ძაღლბად ხო? აუ, ნახე რა უსწორდება თან სიმღერა. ამას დალევაც გაუსწორდება. აუ, აი სიამოვნებით ვიქეიფებდი ამასთან ერთად. ამაზეც ჯერჯერობით ხინკლის გარეშე ვართ ძმაო რა. Oh baby. მეს გამეცინა ამან. იმენა. ორ-ორი ხინკალი. დაიდოს. რატო იცინი უკვე? ხო. Make sure to get in there deep. მე ცოლი მყავს, ეს მაყურებენ. Remove all the fillings. ეს კი კულინარია. Some cream of chicken soup. არა, One კულინარია. spoonful. Add it to the inside of each chicken breast. ოხ. აუ, ვიღაც ტიპი შემოვა ბოლოს და Sprinkle that right on the inside. იცი ეს რა კერძია? We are წავიკითხე წეღან უკვე, არ არის საჭირო გამეორება. არა, ქართული სახელწოდება არ იცი. არ მაინტერესებს. ეს არის всё? ელი კერძზე. კაი, უნდა გაგაცინო, ეხლა ოცდელობები უნდა ვთქვა. ერთ წამი, ორ საათიანი ვიდეოა? ის ჩადუდგმული. არა? თუ ვინმე შემოვა კაცი და ჩაობს, მაშინ გაგეცინება? არ გაინტერესებს რა გამოვა? ძალიან. ცოტა მომინდა. ვის არ უნდა. გააკეთებ ამას რა. ბიჭები დაგვპატიჟენ. წვენი გაუვიდა? ხო აქვს მაგას წვენი. უ ძალიან მადის აღმძვრელი. აი მოვიდა კაცი შემოვიდა. 4 4 4 და ბიჭო, უკან ძალიან ისე დაუდგა. აუ, სამსაათიანი ვიდეო რო ჩამირთე, ეხა სადღაც გამეცინებოდა. ის კაცი თან უკრიდან როგორ მიუდგა. ეგრე უნდა მიუდგე ძმა. სხვანაირად არ გამოდის. ეგ უკვე უკვე დაშლილი იყო რა. ხო რა დაგემო შემოვიდა ეხა მე რაც ვთქვი. ანუ მე გავთიშავდი, პროსტა შენ მითხრა რომ მაინტერესებსო რო რა გამოვაო და. ეხლა თუ მადლე მომეცი, ნაპისანად კი არა ეხლა ცოლად კი. Нигде же не написано, что парковка платная. პარკი პლატნია два. Так а где же написано-то? წადი რა გააჯვი რა შე ჩემი. Два. აი ეგ ემრიელად რო შენ რო იყო იმ კაცის ადგილას იზავდი იგივეს. რაღაცა გამახიზიანებელი ტიპი. კი არა მაქვს ეს რაღაც, მაგრამ აი ეს ტიპი პარკოვკა რაღაცა. აუცილებლად ე არის რა, იმენა ტიპი რა, ბოდიში, მაგრამ ნუ ეტყობა. ძალიან გემრიელად უთხრა, აი მომუსმენდით. დილის 5 საათზე შემოვდის ეგრევე ზარი ჭეჭება და ტელეფონს როგორც კი ვპასუხობ, აი ვუპასუხე თუ არა, არც ალო მithქვამს, არც ის ანუ ხელი გაუსვი და დაიწყო ლაპარაკი ეგრევე. თან როგორ იცი აი ის რო არის რა? აბაღამ თუ გინდაო, კაროჩეო, ჩემი იყო ეს 200 მანეთი შენი გახდესო, მოდი ჩემთან რო იცი რო ეულება. აი ეგრე იწყებს ლაპარაკს. ვინ ხარ მეთქი შენი დედის ხო არ გამო მეთქი. თავისივე იმით რო ერთობიან, იმ შუღურს ეგეთ ვერ იმას. აა შენ რასაც თავის მოყოვილზე რო ეცინება. შენ და აი შვიდი წელი კაცობა შემოგიტყა დედის რავი გაიყოს ექვსი ხინკალი. გაიყოს კი არა გაგეცინა. ნახე, ერთი ცადა რომ ჰა-ჰაში გაეტანა, მაგრამ ბოლოს ივანის ერთი დაახვედრა. არა, იმენა რაღაცნაირია რა. არ გეგონოთ რომ არ მეცინება და ვიდეო არ არის, უბრალოდ ხინკალი მეხუთსებეც არ ვჭამ რა. უკვე გადამიცდა. კაი, ეხა ეს. მაგრამ სასაცილო. აუ რა საზიზღრად დაიწყო და ეს რა იყო? 8-6, კაი, რაც გამეცინა რა გინდა. კუჭიანად ხო არ ვჭამთ? არა, ძალიან მაგარია, ამაზე უნდა გაგეცინოს. არა, მენა უგრძნობია. გიჩხუბია ეგრე? უფ. სულ ესე ჩხუბობ, ხო? ბიჭო, დაზვერეს ერთმანეთი. ვიღაცამ რაუნდი დაამთავრა და დაიშალა. დრო გავიდა. აუ რა კაია შენც რო ტყუილის ლოცვებში ხარ. მე ის რომ მეცინება ის მომდის. რა მოგდის? სახელი დამოვიწყდა ხო არ გახსოვს? ღვინტი კაია. მაცინება. მე ვარ მარიამი, დღეს მინდა მე იმაზე მეცინე. ყოველდღიური რუტინის შესახებ. მე აუ ბიჭო რა? საათზე, შემდეგ ჩემი არ მაინტერესებს, ვით რა? მე რა ვიცი შენ რაზე გეცინება. შემდეგ ჩემი დილა გრძელდება ვარჯიშით, რადგან ჩემი ორგანიზმი ძალიან შეგვიჭირა ვარჯიშს და თუ დილით და საღამოს არ მივარჯიშე, ძალიან აქ იყო ცუდად ვხსნამ თავს. შემდეგ ვამზადებ საუზმეს მთელი ოჯახისთვის. იაფი ავიაბილეთები. აი ამაზე გამეცინა. კომენტარებში წერია ამ მოგიწყდეთ ავიაბილეთებიო რა, აი რა, შენც გაგეცინა. არ მაინტერესებს, რატო გამორთე ვიდეო? ერთწუთიანი ვიდეო ხო იყო, სად არის? არ მაინტერესებს, ერთს და ჩართო თავიდან. არ ჩართო დამანებელი. ბიჭო, მე ეგრევე გამეცინა, რა მოგიწყდეთ ავიაბილეთები რა არის? რა გამწარებულია ვიღაცა. ბოლო ორი თვის განმავლობაში მოხდა გაუპატიურების 7 შემთხვევა. თქვენი აზრით რა შეიძლება იყოს ამისი მიზეზი? ის რა არის? აი, აუ ბიჭო, აი ერთი წამი რა. შენც გაგეცინა. რა არა მოკლედ მცნელები. უხმოდ იცინი ეხლაც ბიჭო, ღადაობ. 10-10-ია. აუ, ეს ტიპი იცი? კი. ნახე ეს ვიდეო. არა. მოვეხმაურო და ამაზე ვიდეო რო არ ჩავწერო, არ ხმა ჩავართე. ეს მავანი ძალიან ბანძი ვინმეა. ოღონდ მართლა. გიორგი მასხურიას დასცინოდა და დაყველოდა ტუტში და მაგით გახდა პოპულარული. მე და ეხლა ვითომ რაღაცა იუმორისტულ პოდკასტებს აკეთებ. რა, არა, მახველებდი. ამ ავადმყოფს კიდე საკმაოდ ბევრი ისა ყავს მაყურებელი, რანაირად როგორ. ოი. მოკლედ ახლა საქართველო სომხეთს მატჩი რო ჰქონდათ ერევანში, ეს ავადმყოფი იქ ჩავიდა ჩურჩხელებით და ვეფხის ტყაოსნით და სომხებს ეკითხება ჩურჩხელა სომხურია თუ ქართული? ვეფხის ტყაოსანი ქართველებისაა თუ სომხების? არა, მონღოლებისაა, ავადმყოფო. აი ესეთი ბანძი რანაირად ხარ. ხო შეიძლება რომ იყო განძი. ო ძალიან ბანძი ხარ. ძალიან იუმორი გაქვს. არ მინდოდა ცუდი სიტყვა მეთქვა, მაგრამ რას ვიზამდი. და ეს მარტინი კიდე რანაირად დაიჭირა და რანაირად მიაგენი მან. ღმერთო ჩემო. მარტინი არის ძალიან საყვარელი, ძალიან თბილი, ძალიან კეთილი და ძალიან კარგი ბიჭი და მინდა მარტინს ვუსურვო წარმატებები. ეს ბიჭი. მავან, გაეთრი აქედან. რიკი. აუ, სიამოვნებით ვნახავდი, რომ აი დასხდეთ და ილაპარაკოთ. გავიგე. მეგონა. ეს ალბათ შენ რა ისიც გაგიჩნდა, ვერ მოითმიდე და არა, მე სიამოვნებით ვნახავდით, რომ აი დასხდეთ და ილაპარაკოთ. მე და ამან? ხო. ¡Fuerza, mira! ¡Una yuca con fuego! ¿Cómo? Всё. მე ხარი თორემ რამდენი ხანი ითმინე? მე მეცინება მაგარი. ბიჭო, აი ხანდახან მე იმაზე არ მეცინება, ხო, სიცილი რო ადევს თავიდან, ო ძალიან კრინჯია, მაგრამ მეცინება. ხო, არა, ფოტო რო დასტოპდა მან შევიკავე. აი უკვე ჯოკერი მიჭირავს ხელში. ნაზი გენაცვალე, ნახე როგორ ხდება. ცეკვა ეხლა მე რო დაისვი დავდგი, ხალხი გადაირია. გამომეხმაურა ემიგრაცია. ესე იგი, ქეთი შენ დაამთავრე რამეო, ან სუხიშვილებში არის, ან ქართული ქორეოგრაფია გაიარეო. ასევე ნახე როგორ ხდება, მე ვცეკვავ ლეზგი, ანუ ვიცეკვე, ჩემით ვიცეკვე ლეზგიანკა, ჩემით ვიცეკვე აჭარული გადაირია აჭარის მოსახლეობა. ხო, ეს არის ლესბიანკა. ხო. ხო. წინა ვიდეოში სლენდერასთან ერთად ნახეთ ეს რა და აი არ გაგვეცინა ეხა და არ გაგვლანძღოთ ანუ და რას წერდნენ იცი? კომენტარებში? მივხვდები დაახლოებით. ავადმყოფს როგორ და საერთოდ არ არის ავადმყოფი ჩემი აზრით. ნორმალური კარგი ადამიანია, მხიარულ ვიდეოებს იღებს და ერთობით და გვეცინა. ანუ მე რო რაღაცას ვაკეთებ და ვიღაცას რო ეცინებოდეს რა. მე მეცინება იმაზე, ტელეფონზე რო ლაპარაკობს ხოლმე და ჩვენ რო გვეპრანჭებათ, ანუ აი შემჭამესო და ხო და აი აქეთ რო გვებაზრება, ეგ სასაცილოა. კარგია, ანუ არაფერი ის არა გვაქვს. პირიქით დავპატიჟეთ კიდეც გადაცემაში. გამარჯობა მეგობრებო, დღეს მინდა გაჩვენოთ ერმესის 7300 დოლარიანი ჩუსტები, რომელიც არის მისისიპის ნიანგის ტყავში და ფერის გამო, რომელიც მიმსგავსებული არის ჰიმალაის მთებს, ამის გამო ჰქვია ჰიმალაის ნიანგის ფერი. არის 40 ზომა, ყიდით დუბაიში 7300 დოლარად და თოდ დაწერეთ კომენტარებში როგორ მიხართ. ამას კაი პრიუსი ხო ღადაობაა ეს. ახალი. არ არის ღადაობა. რა არ არის? დას ერჩე აბა. უეჭველი არის დას ერჩე აბა. აგერ არის ძმაო და ნახე ამას რა ფასი აქვს ჯერ. 5100 დოლარი ყვითლებს. იმენა ნიანგია? იმენა ნიანგია, ხო. და ფეხზე ნეტარ ფეხზე ის რო ფეხზე ძალიან ალერგია რო გქონდეს ნიანგზე, მე ყველაფერზე მე მაგრა მიხდება ეს. მოზოვლი კი, ახლობელსა შეყვარებულს შევხვდი და ვეთხოვე რა და ეგრევე მომცა. მოდელობა დავიწყე ეხლა ხანს დავიწყე ეგ სფერო, ძალიან დამაინტერესდა და ყველაფერს მანამდე რა პროფესიის ხართ და ზოგადად საპოვრო მაქვს დამთავრებული. საპოვრო. ეხლა მის გაკეთებული ხინკალი რომ მოვიდეს. ვიდეო მორჩენილია, აზრი არ ნუ მელაპარაკებ. აა. ესეც სიგნალი უყენია. ნეტა რომელი ქვეყანაა? რაღაც კავკასია იქნება უეჭველი. ჩინეთი. კავკასია იქნება ჩინეთი. რა შუაშია ღათაო? 12. მე შენზე იმას მიქნა, კავკასია იქნებაო და ჩინეთი. აი ეგრე გადა გაქვს რა, ისრები რა. აი იმაზე უეჭველი 14 ხინკალი გაამზადე ძმა. დავაი. ესე, აი გასუბია. Brincando com a senhora. კატა ძაღლი ხო ყავს? AI-ია? ესეთი რომ აი. სად მიდის? არ მაინტერესებს. არ იყო ეგ არ მაინტერესებს. ეგ სიცილი არ არის. არ მაინტერესებს. ეგრე შენც გეცინება ეხა პირსა. არა, ნახე შენ რო გაიცინებ უკვე ხო აღარ აქვს მნიშვნელობა. 14 12. ძალიან კარგი, მადლობა გოჭი ხარ თუ რაც ხარ. არ არის 14. ვიდა ჩემს დედაქალაქში. ამიტომ ქეთი ჩაიხუტა თბილისმა და თბილისი მისცემს ბინას ზუსტად ქეთის. ქეთი დამკვიდრდება სამებასთან. ავლაბარი იქნება, რიყე იქნება, თუ ვაკე იქნება აუცილებლად დაიმკვიდრებს ქეთი თბილისში სამკვიდრებას, ისე უყვარს დედაქალაქის მოსახლეობას. კახეთო, თქვენც მიყვარხართ, მაგრამ დედაქალაქმა იაქტიურა თბილისმა გამარჯობა, გამარჯობა. აი ნახეთ, ნახეთ რა. გზაზე რო გადადიოდეს მაგისთვის რო დაებებინე მინდა. აი 14 12-ია და ვნახოთ. რო თქვა, ანუ მე ვაფშე ნუ არა, არ გამი სიცილი არ იყო ეგ. სიცილი იყო. არა. კარგი, შენ ნამუსზე იყოს ხალხმა შეაფასოს. კი ბატონო, ხალხმა შეაფასოს. აგერ ჩემი, წავიდა, პიმპილი აგერ არის ძმაო. დავაი, მე დავიწყე ერთი. დავაი, 13 დაგრჩება კიდე შესაჭმელი. ცოტა სკინტლის სუნი აქვს. ვერ გამიფუჭებ მადას მაინც. აბა. შუქები ჩაქრა. A few minutes later. მე სამი. მე რამდენია? მეორე. მთლიანს ჭამ, ისე არ არის პატარა ხინკლები. 3-3. არა, კაი დიდია იმედი. ეს ჩელენჯი კი არა, ჩვენ გვსიამოვნებს კაცო. ჯერ სადა ხარ? რამდენს შეჭამდი რო რამე? ხუთს ვჭამ ხოლმე სულ, შენ? საშუალოდ? ხო. და კიდე ორს მიმატები. მე მაქსიმუმ ვჭამ ხოლმე აი 8 ალბათ მაქსიმუმ. ძმარი დაგვავიწყნა. არაფერს არ ვამატებ, ისე რაც დიდია ძმაო. რაღაცა უკვე ისე ვარ. ვა. ხორცი ჭამე ძმა, ამოაგდო. ბიჭო, როგორი აფერია, ალალი კაცი მეგონა ეს და. რაღაცა ისინი აქ მეგრული რაღაც. ჩემი თილისმაა და ახე დიდოს. მამე. რა შვება ე? კატაობდა? ხო. ესე იგი 2 4. აუ კიდე 6 მაქვს მომპარე? კუჭი მომპარე? არა ბიჭო. მე მეგონა 7 მქონა ნაჭამი. ვიდეოში გადავახვევ ცოტა. გადაახვი. კუჭი ხო არ მომპარე? დამივარდა რაღაცა, ვითომ დაგივარდა, ავიღე და მართლა მომპარა კუჭი. 1 2 3 4 5 6 7. და სად არის ჩემი კუჭი? მე ასე ვითვლი. კაი ძმა. ესა მეშვიდე ესე იგი. 8 8. არა, ძალიან რომ მივიყარე. ნუ ჩა, შუქი მაინც არა. 8 ცალი ესე პირველად მივიყარე. რა როგორია? ისე ხინკალი როგორია? არა, ხინკალი კაია, მაგრამ თან სპეციალურად ღორი შეუკვეთე. შეწვის თემა არ გვაქვს, ხო? კი, როგორ არა, შუქი არის პროსტა. ღორი არ შეუკვეთე სპეციალურად, რომ არ დაგაწვეს ძალიან რა. სტუმარი რომ ესე წავიდეს. შენ მაგარი აი შეგაქე და ეგრევე. აუ, ეხლა მინდა რომ სიმღერა შეუკვეთოთ ვინმე. რა სიმღერა გინდა? ჩემო გამზრდელო ლობიო. არა, მე მგონი არა. აქაც დავითვლი ძმაო. ნახე, 1 2 3 4 5 6 7 8 9 და აქ არის სწორია. ბოდიში რა. არა, უშავს. ჩემო გამზრდელო ლობიო, როგორ შუხშუხებ ქოთა. კუჭებს დავითვლი, იცოდე. ხო იცი, იმაში დღემდე ვერ ხვდებიან, იმათთან ვიყავი ადრე. ალექსასთან და პარუნასთან სტუმრად და რაღაც იყო გუდრონის დაღეჭვა. ხო, თუ დაღეჭე? და გუდრონს ღეჭავდი და პარუნა კევს თუ გაბერავო, ვაფშე გიმატებო ასლარსო კიდევ. და გაბერე გუდრონი? და აი რაღაცებს ლაპარაკობდით თან რაღაცა და მაგრამ გუდრონი ხო შავია. გაურიე? გუდრონი ხო შავია. შავი კევი მაქვს ყოველთვის. და რაღაც ესე პატარაზე ის სა გაურიე რაღაცა გავბერე. დღემდე არ იციან მე მგონი. ერთს იდებ მთლიანს. აღარ უკვე, ცოლი მყავს ახლა. გინდა ერთ-ერთი მოვიკლოთ. ჯიგრულ პონჩი. მაგათ ბიჭებიც არიან და ბიჭო, შეიძლება ცუდად, არც ღმერთი, რა ვიცი, რა ვიცი. მე-16-ია. მე მოვიგე. რა მოიგე? პირველი მე დავამთავრე. როგორ ჭამე ესე უცბად? ხო არ შენ ხო არ მომპარე და იმას შვები ეხლა. არა, მე არა. ერთი დაგრჩა, აი ხელა კუჭები დატოვე. გიყურებს. არაფერი რა ხელა აი. აი 12-ია, მე მეგონა რომ ერთი 20-20-მდე ავიდოთ დავიბრიდებოდით აქ და ვეღარ ვლაპარაკობ. აი რა გაოცებული ვარ რა. ვეუბნები რომ გაჩერდი, მაგრამ არ ჩერდება რა, არ ჩერდება ტიპი რომ აი ბოლომდე უნდა დაამტკიცოს ის თავის სიყვარული და ის თავის ადამიანობა. ბოლომდე ძმაო, ბოლომდე. აი ესე, აი ესე. ბრავო, ბრავო. გავამხნევოთ ეს ადამიანი. ძალიან კაი იყავი და რა ვიცი, კიდე მოგიწევთ ხოლმე რა, ოღონდ სალათის. ხო, სალათი სალათი ჭამე. ნიგზიანი. ორ-ორი ფურცელი. მადლობა სტუმრობისთვის. გაიხარე თან კი ჩაგვიქრა, 14 კი არ ჭამე, მაგრამ მაინც გავაგრძელეთ. ანუ ჩემ ნამუსზე იყოს, რა ვიცი. ხო თქვი შენ ნამუსზე იყოს. აი იყოს. რა, გინდა ვჭამო? ერთიც ჭამე რა. ოხ, შენგენ, ესე ჩემი 14. ბრავო, ნახვამდის. ამოიწერეთ ტემუდან ნივთები. აი. გადაცემის წარმომდგენია ონლაინ სპორტული ჟურნალი ლიდერ სპორტი. ყველაფერი სპორტის შესახებ..